სიახლე 7 თებერვლიდან პაატა გულიაშვილის კომედიის თეატრის გახსნა. ბილეთები შეგიძლიათ შეიძინოთ ონლაინ, თიქიტჯიზე. პაატა გულიაშვილის კომედიის თეატრი. ვინ იყო ეგ კოხტა ეთერა და რას აკეთებდა ამის თანასა? უიმე, უბედურის ერთი, უბედურის ერთი. იურავ არაბეი რო იყო სამოციანებში, მაგაითან ერთად მძარა მაგადანის ციხეში ეთერა, ო და გამოქცეულან იქიდანა. ეთერა ჩამოვიდა ბოლომდე და იურავ არაბეი ვერ ჩამოვიდა, ასე ამბობენ, ეთერამ შესჭამა გზაშიო. ო, მაშინ. მე რაზე იჯდა მაგადანში? ბავშვობის ფოტოები ხო არა გაქვთ ქალბატონი ეთერისი? ახალგაზრდული ფოტოებიდან კიდე ერთი ქონდა მარტო შემორჩენილი. ცალ ხელში ეჭირა ავტომატი და გვერდზე კიდე ვიღაცები ჩამოჭრილი ყავდა. ბანკეტზეო ვიმაიმუნეო, რა ვიცი აბა. გასაგები? მოკლედ ა? რახან გაირკვა? დამალვას ეხლა აზრი არა აქვს. ხმის ამამღები არა ვარ ეთერა ბაბო. გეფიცები, ო. არა ეთერ, შენ სიცოცხლესა ფიცა ვარ, ხმას არა მოიღებ. აქამდე თითინო კანცინადრი იყო ესა მიხოსი და ეხლა მე უნდა ვიყო კოხტა ეთერას სიძე? მორჩა! სხვანაირ სიძესა მე არც ვაცოცხლებდი აქამდე. რა მოხდა მიხო? ვაიმე. ხო. რა მოხდა კაცო? აღარ იტყვი? რა ხდება მიხო? ვაიმე. არც ერთი წვეთი ვინო აღარ არის მარანშიო. არც არაყი. არც არაყი კორავ, არც არაყი. ვაიმე, ვაიმე. ვაიმე. ეო? 2000-იო დედა, თუ რა არის ქალო ესა? შენ ხო არ გაგიჟდი ქალო რა? როგორ ხარ? მე მიხოციო, ჰა? აბა როგორ არის? გუშის მემრე ეგრე არის. ზის და ხმას არ იღებს. არა იქნება, ჰა? როგორი უბედურებადე გვემართა, კაცო. მიხო, ამაიღე ხმა, კაცო. ე მოიღო, კარგი რა უნდა გაიგო შე ჩემისა შენი. კარგი რა, მიხოძიაო. დეგველაპარაკები, გულს გადააყოლებ. ო. რა გულ გადავაყოლებ, ბიჭო, წვეთი ღვინო აღარ შამრჩა. ძნევა მაქვს 160 ლიტრა 120. რა ლიტრა კაცო? ლიტრა იყოს გოგო, რა გენაღლება შენ ჰა? როგორ დამტოვე უღვინოდ ამათი დედა ნუ ნერვიულობ გენაცვალე, ცოტას ვიშოვით საახალწლოთა. ცოტა მე მეყოფა გოგიტასა მოგელასა კოლასა. აი მე ვის უნდა გეეკეთებინა ეს? აი ვის უნდა გეეკეთებინა? რომ ჯალალედინი დედის მაშ წესიერი კაცი მაგაი არ იზამდა. უბედურებაა სოფელში, უბედურება. აი რატო არ იქნება? ღელა ჩემ ღვინო ელოდებოდა ბირჟაზე, სახლში, აღაწლი თვინ აღდგომი, თვინ გიორგობი, თვინ დამრჩი ეგრე თითილოკა. მარტო შენ კი არა მიხოძია. მთელი სოფლის შტოფები და ბოცებია დაცლილი, ხო? მაიცა ბიჭო, რაც მე გამიკეთე, ეს მთელ სოფელსაც იგივე უქნე ეს. ო, მაშ ანომალიასთანა გვაქვს საქმე. ეგე არ გეუნებოდი, მეგრელი იქნება მეთქი. აი მე არ ვიცი რას ვუზავ მაგათა. კარქი მიხოძიაო რა, რა მეგრელი გვარი კი არ არის ეგა კაცო. ამოუცნობ მოვლენებს აი ქვიან ეგრე ანომალია. არ ვიცი რა. უნდა წავიდე და ალაზანში ჩავკიდო ვიპოვო თავითა გამამყე მიდი, გამამყე. ისა მე რო აქ დავრჩე და სიტუაცია აი ეგრე უყურო და მოვაგვარო. ფუი შენ. რათა ბიჭო, მე რათა კაცო, რათა მამიჩემე, ჰა? მიხოსანა არ გითხარი და აფსოს, აი ამისანა კუანა ქმარი ეკადრებოდა ჩემ შვილიშვილსა. ფუ! წამო და წამო, მაგათ ჯიგარსა, ო! დამელოდე მიხოძიაო. ეგ? დაადე ყველა თავის ადგილზე. საიდანდა მინდა ჰა მშობელი და ჰა. ნერვები მეშლება. ბიჭო, ხახსო რო ჭრიან, მაშინ იცრემლებიან ხოლმე. ესა საგოზინაყენი გოზია. ი მაგაზე არა ვტინი ვარ კაცო. მთელ სოფელ რო ღვინოა და რა გეგ მადარდებს ზუსტად ხო რაღა ჩემი ფეხები დავლიო. აი შენ რა გადარდებს რა, დაკრეფაზე იწვალე თუ დაწურვაზე. შენი ღვინო კარგა ხნის დალეული აქვს ვარდუასა. ო და მაგას ვდარდობ მეცა ზუსტად აღარც მიხოს აღარ აქვს ღვინო, რო ჩავიდოდი ხოლმე ჩავწრუპამდი ჩემთვი და რაღა ჩემი ფეხები უნდა დავლიო მე იქა, ჰა? თანა სამი დღითა ანიმისტია შემეხო, უღვინობა მინდოდა ეხლა მე, ჰა? კოლა? ო. ისე აი ეგ საქმე შენ გაკეთებულსა გამს. რა ვიცი აბა. შენ ახლა რო ხო არ აგირი, ჰა? ჯანან დინა რო ქნია, მე ვიძამდი მაგასა. სადაც პაპის შენის პაპამ მტერს უთხრა ერეკლეს მეზარბაზნები არ ყავს, ვა ეგ გაგიჭირდებოდა შენ არა? შად არა რა. იმანა განო სამშობლოს უღალატა, მე ჩემს ხო არ უღალატებ. პრინციპში ეგეც მართალია რა. დაფიქრდი ხოლმე რას ამბობ. წავალ ეხლა მე, ხო, ჩავალ ქვეითა იქნება ბირჟაზე გავიგო ვინ წაიღო ის ღვინოები. სად ჩავალ კაცო, გამთავრე გავარჩევ, ხო, გავარჩევ, განა არ გავარჩევ, მაგრამ მერე ვიძახი კაცო, მერე ჩავალ მეთქი, ხო. არ მომეტანა ისე ეს ნიგოზი, რა ჩემ ფეხებ უზამდი ერთი გოზინახში, მაგას ვნახამდით. ხო, კარგად მოვპარე იმასა, რა ქვია, ინდოელ გოგიასა. ბიჭო, უტვინოო, რო დაბერტყამდა, დააბინავებდა, გაშრობდა, მაშინ უნდა მოგეპარა ტომრითა. მე რომ აწვალე აი იმის გაშრობაზე. ესე კარგი კია. ხო, მართალი ხარ ნანულ. გაიცა და ეგრე ვიზამ, ხო. ბიჭო მოგე რამდენი ნაბიჯი დაგრჩა კიდე? რა იყო კოლა, რა გინდა? მე რა მინდა რა. დედა აქ ფერსა სოფელში. რა იყო? ამ წინა საახალწლოთა. ხალხი გაგიჟებულია ბიჭო. დედა რა კაი ხალხი ყოფილა, ჰა? ასე განიცდია ჩემ ამბავს? და ისინი ზიანს ეძებენ, ხო? რა ზიანს ბიჭო, შენ არ აგიჟით ჰა? აბა? ღვინო აღარ არის სოფელში კაცო, ვიღაცას დაუქცევია მარნებიდან რა სულა. რა დროს ღვინოა ბიჭო? რა დროს ღვინოა ბიჭო, მზია დავკარგე, მზია? ხო, რა დროს ღვინოა მზია დაკარგე. არა, სახე კი გაქვს, ისე გეგონება ბელორუსიაში გაიქცა ცოლიო. გაჩოდი ბიჭო შენ! ო, კაი ხო, რა ვიცი. ერთო ბიჭო შენ რომ ლაპარაკობ? ერთო ბიჭო შენ რომ ლაპარაკობ, გამაგებინე მე შენ ერთი, ჰა? კოლა? ხო. მართლა ხო არ წავიდო და მზია გიჟდა თუ ასთან, ჰა? არა მგონია, მაგრამ არც გამორიცხული არ არის. ხო, ბიჭო, გარსა სითბო უნდა. სიყვარული უნდა. ცოტა სიმკაცრე უნდა, გაიგე შენ რა, ღერში უნდა გეჭიროს ასე, ხო? შეიძლება კიდე სხვა რაღაცა ხდება მან და შეიძლება კავშირიც აქვს ღვინის დაქცევასა და მზიას დაქცევასა, ხო? რასა კოლა შენ რომ ლაპარაკობ? მზიამ შენ ფიქრობ რომ მზიამ დააქციეს სპეციალურად რომ დანიშნა რომ ჩაეშალა? არა კაცო, მაგაი კი არ ვფიქრობ, მაგრამ იმას ვეძებ, რა ქვია, რას ეძახიან მიზეზშედეგობრივ კავშირ ვეძებ, ხო? წამო მოვძებნოთ, არ გინდა? შენ ამ მზია მოძებნე, მე ღვინო მოვძებნი. ასედან მოვდივარ მე. ასედან მოვდივარ რა გემექნები? იქნებ აქ მოვიდეს, ა? თან აქედან უფრო გავარკვევ მე რაღაცეებს. მიდი რა, მეც ფეხებზე არა მყიდია. მეც აქედან გავარკვევ მღვინის ამბებს. ოხ, მზია, სად გეძებო? ვაი რა შორს წახვედი. კაიო, სიმღერა გამახსენდა ბიჭო, კაიო. შვილო, შენ რაღაცა ნელა ირჯები. ცოტა სწრაფად, სადაც არის მოგვადგა ახალი წელი. ნუ გეშინია, ნუ მოვასწრებ ყველაფერს. თუ არა და ტყუილად არ ვირჯები. ღვინის გარეშე მიხო ამაი პირს დააკარებს. კი არა და შეიძლება ახალი წელი არც კი დაიყენო იმაგან. თუ არ დაიყენებს და იყოს 25-ში. ძალიანაც კარგი, ცოტას დაიკლებს. ვერატყობ ბაბონიან ბურცლდე ემსგავსა, ჰა? იყიდის მერე ერთ 10 ლიტრა ღვინოსა და ეყოფა. რას ამბობ, გო? მიხო ნაყიდ ღვინოს დალევს, რეებს ელაპარაკობ. თუ არა და სად უნდა იყიდოს? მთელ სოფელში ღვინო არავის არა აქვო, ვერ გაიგე შენ, ა? ნეტა იქ თუ აქ ღვინო გოგიასა. მაგრამ თუ ჭიქა ვინმე არ წაუქცია, აბა საიდანა? ხო, მზია. ალო, მარო, როგორ ხართ? აბა როგორ მიდის მანდ საქმეები, გოგო? რა ვიცი, ართ რა, შენ როგორ ახარ მზია? გოგო, ცოდუ არის ეს მოგელი, დარბის გაგიჟებული და დაგეძებს. მილმე, არაფერი არ გააგიჟებს მაგასა, არა უშავ რა, ცოტა ინერვიულოს. მომავალ წელს უთხარი, გაისადა. როდის? ხვალა. კაი, ხო და როგორ ახარ აბა, რას აშვირები, როგორ არის მამი და შენი? რა ხდება კურდღელაურში? რა კურდღელაურში ქალო, ჰა? ბოლო 5 წელია მამი და ჩემი კურდღელაურში აღარა ცხოვრობს, არ იცოდი? ე? მან სადაც ცხოვრობს, გოგო, სად ახარ ეხლა? დამაცადე ერთი, ეხლავე გაჩვენებ, სადაცა ვარ. Please, take me a video რა. ეგ გოგო სადა ვარ? თეთრი სახლია, ვერ ახედავ კამერაში. მამი და ჩემი ხო ბოლო 5 წელია უკვე აქა ცხოვრობს, რესპუბლიკელების სენატორის სიდედრს ურბის, მაშ. უიმე, როგორ მიყვარდა ვაშინგტონის ქუჩებში გავლა, ჰა? შენ ის მითხარი, როდის ჩამოდიხარ? რავი, ჩამოვალ ალბათ 1-2 კვირაში რა. დაიცა მარო, ეხლა აღარა მცალია, ეგე ტრამპს დაუნახივარ იხა და უთქვამს ეს უფრო მზია არ არისო და უნდა წავიდე ერთი აჯანდაბა უნდა გავარტყიო ერთი და მერე მოგინეკავ, კარგი? არის. გააგიჟებს ესა იმ უბედურ მოგელაი. რას ამბობ, გაგიჟება აკლია. მიდი ჰა, დროზე დაჭერი გოგო, დროზე გააკეთე და იმ მშიერი არ შემახვედრო ახალ წელსა. კაი, ხო, გავაკეთებ, შენ რაღა მოგივიდა, ხო, რა იყო ე? არა მოვყარე მე ჯემი ბიჭო. მოგელ ძმაო, შენ ვინ გეუბნები, თორემ შენ რო ჩემი ძმა კაცი არ იყო, არ ვიტყოდი ერთი მოგელას მზიას ისა მეთქი. ტოლა, რას გეტყვი შენ იცი? სანამ რამეს იტყვი ხომ დაფიქრდი მანამდე რას ლაპარაკობ. ო, მა, ფიქრში გავატარებ ჯერ ისედაც გაქცეულ დროსა. ვერ ახედა 2026 კაცს მოგვადგა კაცო. მოვიდა ახალი წელი სადაცაა? მზია მაინც არ ჩანს. ო. ბიჭო. ხო. გეუბნები მე შენ. შეიძლება სურპრიზს გიკეთებს. ღამით 12 საათი რო გახდება, მოვა მანდარინებითა და შოკოლადებითა შამა გაყალის ასე და სნეგურაჩკა ფორმა ეწმევა თანა, როგორ მოუხდება თანა. სნეგურაჩკა არა ის კიდე. ამჯერა მე ეგეთები. რავი, აბა რა გითხრა კაცო, აღარ ჩამიდია რა. აა, რა ჯაჯღანის ხმა ისმის ბიჭო. ახალი წელი მოდის თუ რადიაცია. ეგე, როგორი ხორცი მოვიტანე ისევა. ჰა, სად დავდო ეხლა? დაბადებით თავზე. მაღალზეო ბიჭო, მაღალზე დადეო კაცო, რა გაგირდა რა დაახეთქე კაცო ესა ვა. რა მაღალი ბიჭო? რა მაღალი და სამწვადი აგიტყდა თქვენ აქ? არც სამწვადის ხასიათზე ვარ და არც ქეიფის კიდე. ცალკე მზია არ ჩანს და ცალკე ღვინო დაიკარგა კიდე სოფელში. ო, მართალია, მართალი, ხო. აქეთა მზია არა ჩანს, აქეთა კიდე ღვინო აღარ არის. აბა? მაგრამ დაინახე რა ნაჭრებია ბიჭო. შენ რა ტიროდი ბიჭო, სამწვადი აღარ არის საერთოდაო, ჰა? ბიჭო, ღვინო რო გაქრა სოფელში. ხალხმა აღარ აიღეს იმ ჩემისებმა იმათმა და აჰა, და შემრჩა ეგრე. ჰა, ეხლა შავწვად თუ გავაქანო ეგრევე საყინულეში. ხო, მართალია. მზიამა და ღვინომა იგრე დაგვწყვიტეს გული მთელ სოფელსა რომა, მაგრამ მიდი და ესე წლი შავწვად ტრიჯინაზე მაგიდე დაწვადინე, ჰა? შავწვად და შავწვად მაგის დედაც ვატირე და წყალი მივაყოლოთ თანა სადღე გრძელოებიცა ვთქვა. ო, ეგრე იყოს კაცო. მოჩადეთ? რა ხდება კაცო? წყალი კი არა. მე მაქვს ერთი იდეა. მიდი აბა. არ გვესურვს. ეს იცით რა არის თქვენ? რა არის კაცო? ეს იცით რა არის? ესა ტრაინოი. ჯარში რომ ვიყავი ხო? ამას ვსვავდით. ერთი ჭიქა ათრობს კაცს. ხო თუ გადარჩა. მართლა კაცო. ხო და შავი დღისთვის ჰქონდა გადანახული და აგერ დავლიოთ ჩვენ. მე ამაზე შავი დღე სად განახა ვერ გავიგე. დავლიოთ მაგი დედაც ვატირე. დავლიოთ. ეს დავლიოთ ბიჭო. ო, რავი აბა. დავლიოთ და დავლიოთ მაგის დედაც წამო ჰა შავ წამო მაგი დედაც ვატირე. მიდი. მიდი და დავლიოთ. დავლიოთ აბა რა გავაკეთო მე? გასკდა გული. არყებით რო დავარეთ, რა დღეში ჩავარდით, ვაიმე, ვაიმე. კიდე კარგი რო იგე ბადაგი მაინც მაქვს ცოტა და თათარას მოვხარშ აუცილებ. რას ამბობ ქალო? თათარა რა თმიდარ? თათარი დავლოცო ახალი წელი, ჰა? აბა, დამდეგს გილოცავთ ხალხო! მრავალ რომ ჩემოვდგი ფეხი. დეგეცეს მეხი. კარგი რა ეთერ, კარგი რა. მიყვარხარ მეთქი გეუნები, განაგრძულ ხარ კაცო. რემ მეუნები კაცო. რა ვიცი შოთა, ისეთი კარგად გაილექსა რომ უნდა მაპატიო. იქნება ჩემი მაინც მეგერიდვით. სად არის მიხო კაცო, აი მოიგდა ახალი წელიწადი. არ დავждე თვითონ ჭიქა არ დავლიოთ. შოთა, შენ არ იცი. რა რა და ეგ სოფელში ვიღაცა გათახსირებულმა მთელი ქვევრის ღვინოები მაიბარა და დააქცია. რით უნდა ვიქეიფოთ, აბა, არც ჩვენა გვაქვს და არც ჩვენ გარშემო არავის. რას ამბობ კაცო, ყიზილბაშების შემოსევა იყო თუ რა იყო რა უბედურებაა? უარესი შოთა, ამასა ყიზილბაში არ იკადრებდა არა. ო. ვა, მაშინ წავალ კაცო და გურჯაანიდან ჩემ ღვინო გადმოიტან. იმით არა ღვინო მაქვს. მკვდარ გააცოცხლებს. არა ეხლა თლად მკვდარ ვერა. მაგრამ სნეულ მაარჩენს რა. რას ამბობ შოთა? ჩემი სიძე გურჯაანულ ღვინოს არ დალევს. მაგასა მარტო აქაური ღვინო უყვარს და ფრანგული კაბერნე. დეი თქვენ ეს აი ნაპოლეონის შთამომავლები ხართ თქვენ. რა თქვი შენ რაღაცა თქვი აი? გურჯაანულ ღვინო იგი არა მეთქი კაცო, ველისციხიდან ჩემ ბიო ღვინო ჩამოიტან მეთქი კაცო. შოთა! არ იცი მი ხო რა ტიპია? შენთან შეიძლება დალიოს, მაგრამ თავის საკუთარ სახლში სხვის ღვინოს დაილევს? ვარიანტი არ არის კაცო. არ არის ვარიანტი და ნუ არის კაცო, წავედი მე, რა გავაკეთო სხვა. წადი, ეგრე გამოდის რომ შენ აქ ღვინის დასალებად მოსულხარ. გასწი მოშორდი აქედანა. მარუ მაინც კაცო, მარტო საჩემოდ გავიგე თუ მართლა გაიგეთ რამე თქვა საჩემოდ კაცო. რა ვიცი, აბა, ეგრე გამოდის. დაასხი მაგი დედაც მაგის თვითონი, მაგრამ რა უნდა დაასხა, აბა ღვინო არა ქონიათ კაცო. მეც არა ვთქვი ბიჭო, საიდან მახსოვს ეს გემო მეთქი, როგორ მამნატრებია მაგი დედა ვატირე, ამით არ ამწვადი რა. რა იყო ისევ დიეტაზე ყევ ხარ ნანულასა? არა ბიჭო, სამი დღე ანიმისტია შემეღო. შენ რა მითხრა ნიკოლა იცი? ო. ნიკო, როგორი დასალებია, ა? ო. სასწაული ბიჭო გამაძროს ძირი აღარ შამილია მაგი დედა ვატირე. ოჩახ მოგელ მართლა მაგარია. ო. იგეთი გემო აქვს, აი პურზე გადასმული პირისა პარსი ქაფი რო გიჭამია რა. გაჩნდი ბიჭო, გიჟია ეს რაღაც ხო. ხო გეუნებოდი მე მაგარია თქო. ო მაგარია. არ გეუნებოდით? ხო, მეუბნებოდი, ხო. ბიჭებო. ხო. რაღაცა ტყუარი მაქვს თქვენთან. გამოუშვი. რო უყურებ ახლა აგა. რას დარჩება არა? აი იმასა წავიღებ სახლში მე. რა მაჭმევს ნანულა. ო და ჩუმა და ლოგინი ქვეშ ავათრე მამასა და იქ შევჭამ ხოლმე რომ ამშივდება ხო. ეს ისეთი მწვადეა, ან დარჩება და ან არა. თქვენ რა თუ გაიხეთქეთ ეხლა მუცლები აღარ დარჩება ხო, რა ვიცი კაცო. სამწვადე კი არა. ეხლა მე რა მინდა იცი რო ვთქვა? მიდი თქვი. მოდი ამ ჭიქით. ჩემს ერთადერთ და განუმეორებელ მზიას გაუმარჯოს. გაუმარჯოს კაცო, გაუმარჯოს მზიასა, ნანულასა, აგერა ემიკო ცოლს მოიყვანს იმასა. არა კოლა, არა. ამ ჭიქით მარტო მზიას გაუმარჯოს და ეგ. ეგ მერე ვთქვი. სად გაარი კაცო მაგდენი დასალევი? შენ რას გეუბნები ახლა მეგონა იცი? რაც თქვი ახლა მე სად გეცელო ზუსტად ისე გაიმეორე გამიგე? ჭკუიდან არ გადამიყვანო ახლა მე შენ. კაი ხო, გაუმარჯოს ძიასა სადაც არის, როგორც არის, რანაირადაც არის რა ვიმე. მე არ მიტქვი ამაზე. სადაც არის, როგორც არის, სადაც არის კი არა ბიჭო. ზია აქ არის, აქ. ჩემ გულში არის. რა მე ვთქვი მე გაუგებარი, ა? ხო და შენ გულში რომ მზია? ხო. ინდე მაგ მზიას გაუმარჯოს. ეგრე ვთქვათ? შენ გენაცვალე. გაუმარჯოს, ა. ბიჭო, ეს ეხლა თავი მზია თვითონ ისა და მოდი ჩვენ გაგვიმარჯოს კაცო. კოლა. გადი ახლა შენ გარეთ. კაი ხო, კაი ხო, კაცო, რა გადი გარეთ რომ გელაპარაკები მე შენ. კაი კაცო, ოღონდაცა დაინახე როგორ დაემგანა ნანულასა. სულ რო გედიმცემო ეხლა აქედან წამსვლელი არა ვარ მე. დაინახე როგორი მწვადებია მაგიდე დავატირე. შენ რას გეტყვი კოლა იცი? სანამ რამეს იტყვი და დაახეთქებ ხო? მანამდე სიტყვები გააკონტროლე კაროჩე გამიგე? კაი ხო, გაგვიმარჯოს. აჰა, დავასხამ მე და ვთქვათ. დამისხი. აჰა. ვაიმე. ვაიმე, აბა შახედეთ აი ამასა რა. ვაიმე, აი ეს რომ ვიღაცამ ნახოს არა, მერიასთანაც მე მომართვევინებენ თანა იქ რამდენი კანფეტი დაეტევა, ჰა? არც არაფერი შაეტყო. აჰა. კოლამ რო გაიგოს. გაიგოს რა, ფეხები არ მამჭამოს ძირში. გადაშარევია. ვაიმე. ვაიმე! მობეგვილი ბადრიჯანიო, ბიჭო, მობეგვილი. ბიჭებო, რაღაცა მინდა გთხოვოთ ეხლა და მე მგონიო დარჩა აღარ გვინდა არც ესა და ამას მე წავიღებ, ჰა. ვაიმე! ვაიმე! კოლა! ვაიმე! სულ შაუჯამნია საქონელო შენ დამპალო შენ და ვაიმე სულ შეუჭამლია ერთი არ დატოვა. ვაიმე კოლა მოგკლავ! ვაიმე თუ დაგიჭერ ეხლა რას გიზამ? შენ დამპალო შენ. შენ დამპალო. ნანუ! ნანუ! ჰა! დაიცა კაცო, დაიცა. გაიზი კაცო იქეთა რა! რა იყო გოგო ოლიმპიადისთვის ემზადები, რა დარბიხარ? ჰეი, როგორი გამამძიებელიც იყავი? აი ეგეთი იუმორი გაქვს რა. სად არის კოლა, არ გინახია? მე რა ვიცი სად არის? დააშავა არა. ვაიმე, თუ კი რამე კანფეტი მქონდა იმ ნაძვის ხეზე ყველაფერი შეჭამა იმ საქონელმა იმანა რა. უნდა მოვკლა რა. დაიცა გოგო, დაიცა, რა დროს კანფეტებია კაცო. რა იყო? რა იყო და წვეთი ღვინო აღარ არის სოფელში. ო, მაიპარა ვიღაცა მაგის ხელები ყან მე. რა იყო? კოლაზე ხო არა გაქვს ეჭვი? არ გამოვრიცხავ, მაგრამ რა ვიცი აბა. ხო და გამორიცხე. ნუ გაქვს. მაგრამ არა. დააბრალე მაგას აი კანფეტების ჯარს მაინც ვიყრი რა. მე უკანონო ბაი ვერ ვიზამ ნანუ. ხო. ვერ იზამ და იარე ეგრე წინ და უკანა რა. რა ქენთ მიაგენთ კვალსა? რა ვიცი კაცო, აგე წყაროზეით მიხოძია ეძებს, ქვევით მე ვეძებ და ვერაფერს ვერ მივაგენით ჯერ, აბა რა გითხრა? ხო გეტირათ ყოფა. დარჩი ით უღვინოთ, აი ეგრე გინდათ, წავედი ახლა მოვკლებ კოლასა და მერე ბადრიჯის სტოლმა უნდა ჩავადგა მოვიდა ახალი წელი. მრავალს დაესწარი აბუეტო. მადლობა ნანულ შენცა. როგორი ტკბილი ქალიცა ხარ, აი ეგრე დაუბერდი კოლასა, ო. ო მიხოძიაო. რაო რა ქენი აბა? არ ჩემსკენა ვერაფერი კაცო. ო რა ვქნა გამამძიებელი აღარა ვარ და მანდ ხო არ დავებმები ძაღლივითა. ბიჭო, თქვენც კი ეს ფეხის ხმა, ჰა? ნანულა აღუეჩვენი ესა. მოდი აქ. მოდი აქ მეთქი. რა გინდა კალო? რა შეჯამე სულ კანფეტები, ჰა? მე არ ჩამიგდანია კი. მოდი აქ მეთქი უნდა დაგვიგრებოდა კალო, დაგვიგრებოდა. არა ენოტი, არა, მაგეხმარეთ ბიჭო რაღაც მღრღნელი. რა ის ენოტი ყველაზე დიდი მღრღნელი შენ ახ. რა გინდა შენ თუ გაღირსო რა. რა გინდა კალო? რა გინდა მე მოდი აქ წამოვიდე ეს სახლში უნდა დაკავ. ისედაც მოდიოდი ჩემითა მე, ო ხელი. მიდი გავადგი ფეხი სანამ ვაკალი. თეთა ვინაა ეს ქალი ამისთან, აჰა? ქალია თუ ბალისტიკური რაკეტა ვერ გამიგია ნამდვილად. მერე კიდე მეტყვი ცოლი რათ არ მოგყამსო. ერთი ეძებს და ვერ აპოულობს, მეორე კიდე რა დღეში აჰა. შარია რა. რა არის ემიკო შარი? არაფერი შარი არ არის ემიკო. ეს ცხოვრების სტიმულია, ჩემო ემიკო, ცხოვრების სტიმული, აბა. ჩემ შემთხვევაში ესია და კოლას შემთხვევაში არ ვიცი ემიკო. ვახ, ეს რა დაგვემართა კაცო? არც ეგეთი ახალი წელი მინდა. არც ძველი მინდა, არც მეკოლე მინდა, არც ეგ გურაჭკა მაგიდი და ცოტა. ვიფიქრე გურჯაანიდან გადმოიტან ღვინოს მეთქი თელავში, მაგრამ ხო, ვიცი რომ დამლევი არ აყა. გავიგი. მიხო, ბიჭო, გაჩუნა ჩემი. პირველად ვნახე უღვინოდ დარჩენილი კახეთი კაროჩე. აი რო თავი ეხნა მანა რა. შენ რას გეტყვი იცი? ნანულის როგორ გამოიყვანე ის მითხარი თუ კაია? გამოვიპარე არა ის ავდექი და წამოვედი. ო ჩემი. მე გაჩოდი კაცო რა! მაპატიეთ რა ხალხო რა. ეთერა ბაბო. ეთუნა მალე მოვა. მე ეთერა მეცი ჩემი ცოლიცა ბიჭო. ისე მართლა როდის უნდა მოვიდეს ხო? მე მაგ ბედულათმა არ იცის სად როდის მოვა და მე რა ვიცი? ჰა? ეს რა დაგვემართა მიხოციო, ჰა? ბეყეს სიძე რომ მყავ, ხო უნდა გამაიძიო და ვერ იძევ ჯერა. ძუძუზეა ჯერა. რა ვქნა მიხოძიაო, დრო უნდა მაგასა ხო იცი არა? მე აღარ დავრჩევი რა უნდოდეი დრო. ისე არ მოვძებნოთ? გაუმარჯოს კომპანიას თქვენ გენაცვალეთ. აუ შეგ დედა ბიჭო რა სიმძიმეა ხოჩამიქცია ჭაჭები და გვერდები ბიჭო გადაბირია კაცი რა შვებით რა ვახარ თქვენ გენაცვალეთ. რა არის ჯო რა ფერია? ჩემო მიხოია ბიჭო გევიგე უღვინოდ დარჩა სოფელიო და ამ ახალ წელს მოკვდეს ბარმენიდში პირდაპირ პირველი ეგვერს თუ დაგტოვოთ უღვინოდ ბიჭო თქვენ გენაცვალეთ მე რა ვაგეკადრება ძამია. რაც ამო ბიჭო გურჯაანის ღვინოზე უარი მათქი მე ეს უნდა მალეინოთ კაცო. თქვენი სახელი ბატონო ბატონო შოთარიონ. ეს არის სუფთა ქობულეთური ლურჯა. ლურჯა რათა ჰქვიან? ვირის წურამს? როგორ გეკადრებათ ქალბატონო ეთერზეთები? პირადად მე აი ეს ღვინო არ მაძლევს მხოლოდ ბახმელიას. საოცარი ღვინოა. რა ბულბული რის შაშვი სტავრი და ცრემლები. სუფთა. ო ბიჭო. ესე იგი ბატონო შოთარიონ. დიახ ბატონო. ეს გამომართვით გენაცვალე. არა. როგორ გეკადრებათ გამომართვით ეხლა? საოცარი ღვინო დამიჯერეთ კაცო. დამიჯერეთ. აბა თქვენ გენაცვალეთ ყველას გვიჯერავს საქმები ხელში და მომზადებო ბიჭო ახალი წელი თქვენ გენაცვალეთ. აბა დავითვალოთ ერთად 10 9 8 ის ქალბატონო ეთერზეთები, თუ არ შეძუხდებით გამოიტანეთ თქვენი ხირიმი რომ ვჭექოთ ცას ტყვიები. შოთას ვავარჯიშებდი მიზანში სროლაზე და გამაილია ტყვიები. თქვენ რა გითხარით, არა უშავს. 3 2 1 გაუმარჯოს ახალ წელს, აბა ავიდაცოთ სამღიგზაო, წავიდავ ხიდი, ჯინგლ ბელს, ჯინგლ ბელს, დაბა დირა დარადი დარირა დარარირარე, ჰეი ჯინგლ ბელს, ჯინგლ ბელს, დარადირიდე, აპა ჯინგლ ბელს, ჯინგლ ბელს, დადარი და ჰეი და მქონი ცუდათა ვარ ბიჭო. ბიჭო მართლა დალია მაგრამ. მეტექი იმის ნომერი რა არის ჯო? ხო. ალო თემურ. მე ხო ვარ. ხო, ცუდად არის ოციანი შოთა. და ჩვენც რავი რაღაცა ქომუნეთლურჯა დავლიეთ რა. მაგინა დედის იო რა ქომუნეთული ლურჯაო. რა არის ეგ პარმენას ღვინო? მაიტა ერთ ჭიქამ რა უნდა მიყოს კაცო, დამალე ინეთ ერთი ჭიქა. სად ხარ ბიჭო? გავიტანე აგე ჭანჭურთან დავაქციე. ერთი ღერო აღარ შერჩა ზედა. გახმა იმ წუთში. რასა? მიხო და მარო. დაღამდა ამასობაშიც. ხო, ამდენი ხანი დღე იყო და უწემდა, ხო. რა არის მაინც ნასწავლი კაცი? იგე ბაკურა ეს დალევა უნდოდა და ღვინო არა აქვს, ორი კრუჟკა ის დალია რა ქვია, სალიარკაო. ფეჩი რიღათი უნდა დაანთოთ შვილო, ჰა? ზია! გაბი. მუჭო ზია!